აი ესეთი. <laughs> ანუ ვესროლე როგორც აი მაგალითად ვიღაცა რო გამოვარდეს ომის დროს ან რაღაცა და დაინახეთ და მიაყარეთ. ეხლა ეს რო ადამიანი ყოფილიყო, შეიძლება სულ ყველა ყურის ძირში არ მოხვედრილიყო, მაგრამ გამოფაშვავდა რა. ამისი მუღამიც ეგ არის. ეხლა რო ჩამჯდარიყავი და ამის ძნელიც მესროლა უფრო კარგად ვისროლდი. ამის იმიტომ რომ ეს ჩემთვის მშობლიური რაღაცაა. თვითონ ღვედიც კი ხელს ოკიდებთ, რა ვინც ჯარისკაცები ხართ და დიდი ხანი და ამ იარაღით ახ დაწყებული, ჩემ გრძნობებს გაიგებთ. მე კიდე თქვენს. აქედან გამომდინარე. აი ესეც თუ იყიდით. ვეპრი MK, ეს არის სუფთა საბრძოლო იარაღი, რომელიც გადაკეთებულია, ეს ავტომატურს არ ისვრის. ასე რომ საჭირო ნივთია რა სახლში რა მეგობრებო, დამიჯერეთ. მე მაქვს ოღონდ G74 საბრძოლო იარაღია, მერეა გადაკეთებული, კალიბრი აქვს. ნუ ჩემი იარაღი გინახიათ. 5.45, 39-ზე. აი ეს იყო აი იმ იარაღის განხილვა. <laughs> კაი რაღაცა. არხი გამოიწერეთ, გვიყურეთ შემდეგ.